Să ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვართ Radio FM Radio Sivce, ჩვენ ვართ სიხშირეზე 98.5, ეს არის გეოპოლიტიკური და გეოეკონომიკური ток შოუ და მე ვარ მისი თანაწამყვანი ვაკა გორგილაძე და ტრადიციულად ჩემი თანაწამყვანი ჩვენი მედია ჰოლდინგის ანალიტიკოს კონტრიბუტორი ეკონომისტი სანდრო ვეფხვაძე, მოგესალმები. სანდრო, აგამივე სალამები რადიო მსმენელს. Ჩვენი ასევე არაჩვეულებრივი და შესანიშნავი კოლეგა, სტუმარი, ფსიქოლოგი და პოლიტოლოგი ბატონი რამაზ საყვარელიძე აგვიანებს. საცობების გამო, შეთანხმების უნდა აღინიშნოს, რომ წვიმის დროს ტრაფიკი პრაქტიკულად ესეთი ქალაქი არის კოლაფსში. Ჩვენც ესე იგი მოგვიწვიან დიდი სირთულეებით ამ სირთულეების გადალახვა. Ჩვენ დავიწყებთ საუბარს და დაახლოებით 5 წუთში როგორც მიჩვენებს აპლიკაცია შემოგვიერთება ბატონი რამაზი. Sandro, დღეს ჩვენ გამიხილავთ ორ ძირითად თემას. Ეს თემა არის პირველი არის უკრაინა და მეორე რაც უშუალოდ ჩვენ სამეზობლოში ხდება საგანგაშოა, შესაძლოა ის რაც ხდება სომხეთთან დაკავშირებით, ამაზე ვილაპარაკებთ. Მანამდე კი მინდა ისევ გავაცნო ჩვენს მსმენელს მაღალტექნოლოგიური სიახლეების შესახებ. Ჩვენ ტრადიციულად როგორც კი ესე გამოჩნდება რაღაც ესეთი საინტერესო სიახლე ვაცნობთ საზოგადოებას, მინდა შევახსენო ჩვენს მსმენელს, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ ჩვენ მოუყევით ჩვენს მსმენელს ნეიროლინკის შესახებ და მის ექსპერიმენტის შესახებ. კერძოდ საუბარი იყო იმპლანტის ინსტალაციაზე ადამიანზე არიტყვი, ან იმპლანტის იმპლანტაციაზე ხო ადამიანის ხეულში, რომლის მეშვეობითაც პარალიზებულ ადამიანს შეეძლებოდა აზრის ძალით მართვა მაგალითად კურსორის, ნუ ანუ კომპიუტერის მაუსის და ასე შემდეგ, ხო? Ai sur agața gavi da erti tveda, 8 მარტს ბლუმბერგმა გავრცელა ვიდეო კადრები, ეს კადრები ქსელშიც გავრცელდა, მე მაქვს დანახი და საკმაოდ შთამბეჭდავია. Აი ეს ილონ მასკის კომპანია ნეიროლინკის კორპორაციის მიერ დამზადებული იმ კადრებში იყო პირდაპირ ტრანსლაცია პირველ პაციენტთან ერთად, რომელმაც მიიღო ტვინის იმპლანტი, სადაც ნაჩვენებია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი, რომელსაც შეეძლო გონების გამოყენებით ეთამაშა ვიდეო თამაშები და ჭადრაკი. ეს არის მართლაც შთამბეჭდავი. Მე აქვე მახსენდება ცნობილი სოციალური მოაზროვნის და ფილოსოფოსის ფრაზა, მე გულისხმობ ხარ არის, როდესაც ამბობდა, რომ ალბათ ეს არის უკანასკნელი ორი თაობა, რომელიც მიეკუთვნება ჰომო საპიენს. Ანუ ჩვენ ვიცით და ბევრ კრიტიკას იმსახურებს ხარ არის თავისი გამონათქვამების და ბევრსაც უშლის ნერვებს, მათ შორის მეც, მაგრამ ამაში არ შეიძლება არ დაითანხმო. ეს არის ტრანსჰუმანიზმის ეპოქა და იგულისხმება სწორედ ეს იმპლანტი. Ეს უკვე თლად შენ ადამიანი აღარ ხარ. ხო, ლოგიკურად. ლოგიკურად. ამასთან ერთად ისევ ბლუმბერგი და ისევ მასკი. Маскმა გამოაცხადა, რომ ნეიროლინკის ტვინის იმპლანტი, რომელიც პოზიციონირებულია როგორც მოწყობილობა, რომელიც უსინათლოებს ნახვის საშუალებას აძლევს. Ანუ მასკი იწყებს ახალი იმპლანტის და როგორც ჩანს ეს იმპლანტი უკვე არსებობს. Ალბათ მალე ნეიროლინკი ისევ შეუდგება ახალი იმპლანტის იმპლანტაციას, რომელიც მეშვეობითაც უსინათლო ადამიანს შეეძლება დაუბრუნდეს ესე იგი ხედვის უნარი. ეს არის blind sight, ასევე ეს არის ნეიროლინკის შემდეგი პროდუქტი, როგორც მოგახსენეთ. აი ამ პროდუქტს ეწოდება ტელეფათი, ანუ როდესაც აზრის ძალით შეგიძლია ესე იგი მართვა კომპიუტერის და ჭადრაკის თამაში და სხვა. მანამდე ესე იგი ამ ადამიანებისთვის შეუძლებელია რაღაც აქტების განხორციელებას. და ამ შემთხვევაში არის ესეთი რამ, თუკი ვინმეს არასოდეს უნახავს, ან დაბადებულია ბრმა,
ჩვენ გჯერა რომ შეგვიძლია აღვადგინოთ ხედველობა, ეს არის ასევე მასკის სიტყვები, რაც ეხება აი ამ ახალ გამოგონებას. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს სპენელს, რომ საუბარი არის ბლანდსაიდზე. აი ეს ნაწილი პრინციპში დავამთავრეთ და ჩვენ შეგვიძლია ხა გადავიდეთ უშუალოდ უკრაინაზე. საქმე ის არის, რომ უკანასკნელი დღეების განმავლობაში განსაკუთრებული აქტივობა შეინიშნებოდა ამერიკელი ვიზიტორების მხრიდან, ასე ბანკავსკაია, ანუ ის ქუჩა, სადაც მდებარეობს ოფისი ზელენსკის და ადმინისტრაციის, ეს უმრა ჯერ ცნობილი ოდიოზური სკანდალური, შეიძლება ითქვას, სენატორი ამერიკელი ლინდსი გრეი, რომელმაც საკმაოდ უცნაური განცხადება გააკეთა. კერძოდ, დაბეჯითებით ითხოვდა უკრაინელებისგან ახალი მობილიზაციის ჩატარებას. Და რაც ყველაზე უცნაურია, აი ამ გაწეულთათვის 24 წლამდე სამობილიზაციო ასაკის დაწევას, მანამდე იყო 27 წელი. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ სხვადასხვა მონაცემების თანახმად უკრაინელთა დანაკარგი შეადგენს 9 მილიონიდან 1 ნახევრამდე. ანუ სხვადასხვა რაღაც წრეების, სხვანაირად ანალიტიკური ცენტრების სხვადასხვანაირად თვლიან, მაგრამ ის რაც ჟონავს მათ შორის დასავლური პრესიდან, ნუ ალბათ ეს, ანუ გულისხმობ მოკლულებს, დაჭრილებს, ხო, ეს მონაცემი ალბათ მილიონს უახლოვდება. ირიბად ამას ადასტურებს მობილიზაციის საჭიროება და ამ მობილიზაციის შესახებ ზელენსკის ოფისი და განსაკუთრებით ზალუჟნი, როდესაც მთავარ სარდალი იყო უკრაინის შეარაღებული ძალების, ამ მობილიზაციის და ამ მოცულობის აუცილებლობაზე საუბრობდნენ დაახლოებით 6 თვის წინ დაიწყეს საუბარი. 9 მილიონი ადამიანი სჭირდება უკრაინულ ჯარს, მაშინ აცხადებდნენ. ამასაც შეგახსენებთ, რომ ეს ამობილიზაციო ტალღა უკვე მე-7-ა. მანამდე 6 სამობილიზაციო ტალღა იყო ჩატარებული. ამდენად, როგორც ჩანს, თუ კი ითხოვ დამატებით ახლა 9 მილიონ ადამიანს, ესე იგი დაახლოებით აი ეს მსხვერპლი არის, და თუ კი გაითვალისწინებთ წინა სამობილიზაციო ტალღებს. მოკლედ, ამასთან ერთად ლინდსი გრეის შემდეგ უკრაინას კიევს ესტუმრა ნატოს ერთ-ერთი ჩინოსანი, რომელიც ასევე ითხოვდა უკრაინელებისგან მობილიზაციის განხორციელებას, ანუ კატეგორიულად ითხოვდა. შემდეგ ჯეკ სალივანი, აი გუშინ იყო ჩასული კიევში, რაზე ილაპარაკეს უცნობია. საჯარო განცხადებები არ გაუკეთებია სალივანს. ერთ-ერთი განცხადება იყო ის, რომ უკრაინა აუცილებლად მიიღებს ფინანსურ დახმარებას კონგრესის მხრიდან, ანუ დაარწმუნა უკრაინელები, თუმცა არ იყო დაზუსტებული რა მოცულობაზე არის. 60 მილიარდი იქნება, 10 მილიარდი იქნება. ნებისმიერ შემთხვევაში მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ამ თანხის, დამტკიცებული თანხის 90% დარჩება ამერიკის შეერთებულ შტატებში და შესაბამისი ტრანსფერი განხორციელდება იმ სამხედრო სამრეწველო კომპლექსში შემავალი სტრუქტურებისთვის, რომელიც უშუალოდ ამზადებენ იარაღს, ესეც ცნობისათვის. მოკლედ, ეს იყო რაც სალივანის ვიზიტის შესახებ შეგვიძლია ვთქვა. თუმცა სალივანის ვიზიტის დასრულების შემდეგ პრაქტიკულად რამდენიმე საათში გამოდის უკრაინის პრემიერ-მინისტრი შმიგალი, ეს ხდება 21 მარტს, და ამბობს, უკრაინას არ სჭირდება 500,000 ახალი ჯარისკაცი, რომლებზეც ადრე საუბრობდა ზელენსკი. მე უკავშირებ ამას სალივანის ჩასვლას, ვიზიტს,
მე უკავშირებ ამას, რატომ არის ეგეთი კონტროვერსია, ანუ წინააღმდეგობა მაგალითად ლინსი გრეის კატეგორიულ მოთხოვნასთან დაკავშირებით სალივან შორის. ცნობილია, რომ ლინსი გრეი არის რესპუბლიკელი, ბოლო ხანს ის არის ფოლოვერი პრაქტიკულად ტრამპის და ცნობილია, რომ რესპუბლიკელების და დემოკრატების სტრატეგია უკრაინასთან და უკრაინასთან მიმართებით ძალზედ განსხვავებულია. ამდენად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის რაც უთხრა სალივანმა ზელენსკის და მის გუნდს გარკვეულწილად ალბათ უფრო მეტყველებს არა იმაზე, რომ უკრაინამ რაღაც შეპტევითი ღონისძიებები უნდა განახორციელოს, არამედ კონცენტრირებული უნდა იყოს იმ ტერიტორიის დაცვაზე, რომელიც მათ ჯერ უკავია. მაგრამ საინტერესო აქ არის ემანუელ მაკრონი, რომელიც მთელი ორი კვირის განმავლობაში საფრანგეთი და მაკრონი ის კიდე განაღენებული თემა არის ზოგადად უკრაინასთან მიმართებით. კი, და ძალიან საინტერესო არის, აი შფოთი შემოიტანა მათ შორის ევროპელებში, მათ შორის უკრაინაში და რუსეთში. აქტიურად ჩაება ამ ვერბალურ დაპირისპირებაში რუსეთთან. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მაკრონის აი ეს ბუნდოვნად ჩამოყალიბებული ვარაუდები ევროპის ქვეყნების ჯარების უკრაინაში გაგზავნის თაობაზე არ დაუჭირა მხარი არცერთმა ამ მსხვილმა მოთამაშემ, რომელიც შედის ნატოში, ნუ ეხა ამერიკის შეერთებული შტატები, ბრიტანეთი, იტალია და ასე შემდეგ, გერმანია, რა თქმა უნდა, კატეგორიულად უარყოფენ ამ შესაძლებლობასაც კი ამ ეტაპზე, ესეც უნდა ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ რაღაც აქტიურ დაპირისპირებაში შევიდნენ რუსებთან და ეხლა უკრაინაში ნატოს ჯარების განლაგება სხვა საფრთხეს ნიშნავს. განსაკუთრებით საინტერესო აქ პოლონეთის და უნგრეთის პოზიცია, რომელიც ასევე ეწინააღმდეგება ამ წინადადებას. საქმე ის არის, რომ მეხუთე პუნქტის თანახმად ნატომ უნდა გასცეს პასუხი მოწინააღმდეგეს იმ შემთხვევაში, თუ აგრესიის ობიექტი არის მისი რომელიმე წევრი. ამ შემთხვევაში ნატოს განლაგება უკრაინაში რუსეთს არაფერში არ ავალდებულებს. რა თქმა უნდა, სერიოზული რაღაცები და მათ შორის ფსიქოლოგიური რაღაც გარკული ბარიერის გადალახვა ალბათ მოუწევს, მაგრამ არაფერი შეუშლის ხელს განადგუროს ის ფრანგული კონტინგენტი, რომელიც შეიძლება შესაძლებელი იყოს განთავსებული აი მარჯვენა სანაპიროზე, ხო, დნეპრის. თუმცა აქ არის ერთი ძალიან საინტერესო ვარიანტი, რომელიც ასევე შეიძლება განხორციელდეს. კერძოდ, თუკი რუსეთმა განახორციელა გარღვევა ამ ფრონტის და რაც გამოიწვევს, რაც შესაძლოა გამოიწვიოს და ამასთან დაკავშირებით უამრავი წუხილი არის გამოთქმული დასავლურ პრესაში, ეს ძალიან ინტენსიურად შუქდება ეს თემა. შეიძლება უბრალოდ ჩავარდეს და ჩაიშალოს ეს უკრაინის ფრონტი და თუ კი რუსებს გაეხსნებათ ეს არე ოპერატიული და შეძლებენ ისინი მნიშვნელოვან ტერიტორიებში დაკავებას აქ მარჯვენა სანაპიროზე, უკაცრავად არამარცხენა სანაპიროზე, ანუ გულისხმობ იქ შემდგომი ზაპაროჟე, დნეპროპეტროვსკის, ხარკოვის ოლქები და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში თუ კი გამოჩნდება მაგალითად მაკრონი თავისი შეარაღებული ძალებით, ეს შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ეს ძალიან ცუდ რაღაცას შეიძლება ნიშნავდეს უკრაინასთვის. ეს ნიშნავს უკვე ენტროპიას, ანუ უკრაინის დაშლას. ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება პოლონური ჯარიც დაიზრას იქ, სადაც არის იმ ტერიტორიებზეც ისტორიულად ვერ ვიტყვი, მაგრამ ისტორიის გარკვეულ მონაკვეთში ეკუთვნოდა პოლონეთს. ეს არის ლვოვი, ეს არის ივანო-ფრანკოვსკი, ვალინი და ასე შემდეგ. ასევე კარპატის ტერიტორია, რომელიც ასევე როდესღაც უნგრეთის შემადგენლობაში იყო, როდესაც თავად უნგრეთი იყო ავსტრო-უნგრეთის შემადგენლობაში და იგივე რუმინეთი. კი ბატონო, იქ ჩერნავცი არის და ეს ტერიტორია ასევე. თუმცა მაინც არ მგონია ვაგა რაღაცა იმანო, რომ ანუ საფრანგეთმა გადადგას ეს უტოპიური ნაბიჯი. აქ მე უფრო ის გონია, რომ აი თუ მაგალითად სიტუაციაზე მოხდება ის პრეცედენტი და დაუშვებთ მოცემულობას, რომ ფრანგული ჯარი 2000-იან შენაერთზე იყო საუბარი, განთავსდება მართლაც უკრაინის ტერიტორიაზე, ჩემი აზრით ეს შენაერთი არ მიიღებს მონაწილეობას სამხედრო
operațiepsi, mazu brod, e neba șesadzua, sa susato, sa evacuatio funcția, da plus amas. Ai magalita situația, metrometri sau unii din mogolebuli ar trebui să se da uțereli omis canoni, romeli, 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 saprangeti mokmedeps, rom, sakmari siara, kuemehi mohtes, locația, sada saprangeti zdroșa are amartuli, e automaturat, nici nu saprangeti stui omis gamuțadeba. Sakita gamon din areanu, saprangeti ce mi-a zrit picropsro, ist teritoria sada saprangeti zdroșa i prialeps. Vermisem, sunt ce s-a zis la rom, da bombos pe robita din teritoriu. Magari, mi-am paralel, mi-am dat gaolo, ori atât roața li s-au întainat, s-a dat, trebuie de bocmedem, scoate ce ori sačkere și samtom umza de bis baza. S-a zis, NATO sam hedro expert pe Arian, chartul nida, Kadam zadeba sutareben, samhedroebs, da, prangebiaren zilitad, da, tam shemtkhovashi mravaleruan stavlebs atareben, sačkereshi da, ai, rodesats 2008 წლის ომი gadioda bolosken, nu, ekha, sakartvelos qvela lokatsia, umetesi lokatsia ibombeboda da, gadmoiprines, matchoris imeretis teritoriaze, rusulma bombdamshenebma da, mashin aprialda saprangetis drosha, specialurat miigres es gadatsqvedileba prangebma ro, aeprialebinat drosha da is teritoria ar daibomba. Da, rusema are de stau în teritoriu. Să amintim că 600 de ani, să îi majori meure mizezit condesro, anu ai să prangeti scena etma, și dar ebit și arbilos samhedro procese bine, icta ara isrom să prangeti și uides gria da pe respire pași rusetan, memgoniaro, să le încarga ta snobiere, să majori macroni scheli suplimentare. Absolut urat, că e tahbe, absolut am azi gamut cu audi, anu meure versia, aia 600 de ani, Saprangetis, dacă ce naerti, am raude nu vă să sară, cum ești leuba, o, i creba Igoria, ta se tulaga, se stavi se legion zgamu, ușep, sa tia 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 Stavi ruka ze hata oda tu vis raz ekutunis ho, so je tamas guli svobda. Radkva onda es vitareba atskops ruset. Vinaidan Ukrainis kadanac ileba, tanac ileba, ho, es radkva onda rusetis interesia. Mažin es intervencija arahod rusetis vkridan gamodis ho. Tu gavi tu ali sine dadzabul vitareba, sromeli šeikna poloneca da Ukraine lep šoris, poloneca da Ungre lep šoris, poloneca da Rumine šoris. Sami vez, kveha narata lep stvirteps. Ese s Arda Govičkles. Arda Govičkles, isi srom, tu gairgo es agmosavluri pronti, da savleti am šem tkoši, da savluri kveha nebi šeleba garantat ikces i mis garantat roma es marcina sanapiros, es okupacija ar šeheba. Da am tkoha sazli saprangetma tavisi misija, rogor Eca Macron își stilopsa și poziționează rogoț Europis lideri, ho, iz militaristul, ia misi retorica brutaluri, vidre Scholzi, ho. Rogoț este ce m-am pcheve, m-am tkua, m-am maxus, m-am goni Macron este ce m-am pcheve, m-am culoreb și tkua, rom. Scholz, rusuli, rachet, izgagone baze, acasă, bunker și gaxevi, suluri, ucite banu. Isrom, Hai, aseti imidži ikmneba Scholzis irguli mizan mimartulas, misi evropeli partnerebis mkhridan, inglisebis da prangebis. Imizdan miuchetavat, ro Germania Evropaši pirveli kvehana moculobit da absolutur monacemebšic, romelis uceps dakhma samkhedro dakhmarebas Ukrainas, kho? Ai Scholzma daimisakhura es epitetebi, es kide Melnikovis droindeli gaqs, Scholzi Germaniaši. Imas zeps roizakhta. Amdenat, es ar șeba gamovricot, e șesa zleboba, mi tu pro, una gavitualis din otro, Macron, da saprangeți istoriul, atac, sakmal, cidro, ca și rumineți tan. Arcis da, uite, rom, mi-oți sau cunis, oțian, țelepși, pranguli, dați lebi, oțe sa și idga. Odessa sa controlează, da. Am denat, da, Macron, Maxen, Odessa, este sarari, șemt hovit.
Scoate șoris Ucraina și șoris amintriți, ramdenime, dar s-a hlebului punctul, romeli s-ari, odesa s-a debare, prangul s-a hlebi, dar cu escada, dar cu esmoclet. Amdenat, Macronis roli are s-a interesat, da mi tu pro, s-a interesat, hteba, odesa, ce na analize, pima, stura, hteba, somheci. Somheci, hteba, tragiculi, da? Trumpet Mart Magalitat, Azerbaijanis prezident, imediat am tăcut Hulies Ganshadeba, Ilham Aliyevi, a câteva Ganshadeba, mi-a spus așa, prom, sam și doba, mă lua pară că e bine, Azerbaijan se da somnhe choris, zăzet pozitiv urat mi-am din areops, dar sunt sire, hanși heli, mă uit să vedem, sam și doba, șeta, mă uit să mă ocup de tăiesc, mă oferi, mă guarde, e scrieba Trumpet Mart, Trumpet Mart, Pașiniani, somnhetis prezident. Tu somheti, tu somheti, tu somheti, Azerbaijanis pretenziebis dacmaqopilebaze, randomime sasazgoro soplis maze gadacemis taobaze, regionshi ahali omi sheizleba kviris bolos daiqos. Es ari pirdapiri citata Pašinianis. Ai mkitkhulob me khla tsqaros, amis shesakheb gushin somkhetis premier-ministrma Nikol Pašinianma Tavushis regionis sasazgro rayonebshi vizitisas ganatskhada. Omis tavidan atsilebis miznit, is Azerbaijans ori sasazgro soplis voske Parisa da Kirantsis micemas stavazobs. Amave dros Baku atskhadebs 8 sopels, romlebis akhla somkhetis shemadgenlobashia, madgan 4 Baganis Airimi, Amagi Askipara, Kherimli da Kizil Gajili, aris ara eksklavuri, anu ushualot esazgreba Azerbaijans. Kide 4 aris eksklavuri, Yukhari Askipari, Sopulu, Parkhudarli da Kerki. Anu Azerbaijani itkhovs 8 rayons. 8 sopels, dasahlebul punct, 4 madgani aris exclavi, anu shignit, somkhetis teritoriaši, holo 4 aris azguris piras, es azgureba Azerbaijans. Azerbaijani euneba somkhets, ais 4 romelis aris azguris piras, amaze jer ჩვენ არ გელაპარაკებით და არ ვაცხადებთ თითქოს და პრეტენზიას, ამაგეო ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ თქვენს ტერიტორიაში, შიგნით განლაგებულ ტერიტორიებს. Azerbaijanis vicepremieri, ai vicepremieri, romelis atasturebs ekhla imas, rasats me vambob, Shahin Mustafaevs ganshadebit. Bakoshi pirveli 4 soplis Azerbaijanis kutunileba udavoa da isini moitkhoven mat dauqovnebliv gadatsemas mati kontrolis kvesh. Rats sheekheba ara eksklavur soplebs, azerbaijanuli mkhare mzat aris azgris delimitatsis protsesis farglebshi gadatsqitos mati sakutrebis sakitsi. Ekha shegakhsenebt rom somkheti ari zazet Zime vitarebashi. Ragața oricelis țin cu axos și orieta soțului scho, rode să smohta gania rageba practiculat, sunt huricaris, dar sunt hetma sacmaut zime dar mami rob, es omi zelde buda tvena hevarșida, nu, absolut ure dominireba o azerbaijanului jaris fridan, am zis, de nimic factorie, că dacă da uiți că am zis sau bărs, tehnologii uri upirate sau bă, turcăti și harda ce reacte uri, da, se șemdec, da, se șemdec. Ubralot, ce ca se ne tromucue, ușualot, Karabakhze, Karabakhi, ჩაბარდა practiculot, ert dreș. 19-20 septembrie, განმავლობაში სომხეთის ჯარი იქ არიღებდა მონაწილეობას, ის დაჯგუფება, რომელიც ეგრეთ წოდებულ ყარაბახის ჯარს შეადგენდა, ერთ დღეში დამარცხდა. ეხლა ფსიქოლოგიური უპირატესობა გააჩნია აზერბაიჯანს, აქვს აზერბაიჯანს, პირიქით დეპრესიაში იმყოფება სომხეთის საზოგადოება. Მე მაინც და მაინც ფაშისტულია. Როგორ? Თუმცა ძალიან რევანშისტულად არიან გაწყობილები. Ნუ რევანშისტული რევანშიზმამდე ჯერ არ მიდის საქმე, აქ არის უკვე საკუთარი ტერიტორიის შენარჩუნებაზე. Ჩვენ საუბრობთ 8 სოფელზე და 8 დასახლებულ პუნქტზე და მთავარი პრეტენზია, რასაც აზერბაიჯანი უწყალდებს სომხეთს არის ზანგეზურის დერეფანი, ეს არ დაგვაუწყდეს. Რა თქმა უნდა, ამის შემდეგ აზერბაიჯანი რა თქმა უნდა უკვე ითხოვს ამ დერეფანს, ეს დერეფანი აკავშირებს
ამოიგებს ასევე ექსკლავს ნახიჩევანს, რომელსაც არ აქვს საერთო საზღვარი აზერბაიჯანის ტერიტორიასთან და აქაც მე ვფიქრობ, რომ არის საინტერესო მაკრონის როლი. Da, საერთოდ ეს ვითომ და დაპირისპირება, მაგრამ ეს ჩემი ვარაუდია, ეს თქვა ჩემი კონსპირაცია, ის რომ მაკრონი და პუტინი ერთმანეთს ეთამაშებიან ამ პინგ-პონგს, მე მგონი გარკვეულწილად ატარებს, რა თქმა უნდა, რაღაც ფრანგული ინტერესი ბუნებრივი არის, ახლა ჩვენ თქვით რომ აცხადებს პრეტენზიას იმაზე, რომ გააკონტროლოს რაღაც გარკვეული რეგიონი უკრაინაში. Ხო, რაღაცა იქ შავ ზღვასთანაც არის რაღაც გარკვეული ინტერესი. არის კავკასიაში ინტერესი, იმიტომ რომ სომხეთი, საფრანგეთი აქტიურად ეხმარება სომხეთს, ხო? შეარაღებაში მათ შორის და სხვადასხვა ტიპის დახმარებაში ჩვენ ვისაუბრეთ რამდენიმე გადაცემის წინ, რომ საფრანგეთის მუდმივი მოქმედი სამხედრო მისიას განთავსდება. ახლა ნახე, მაკრონი მხარს უჭერს სომხეთს, რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად აწყობს რუსებს, ვინაიდან რუსებსაც არ უნდათ ახლა ამ ტერიტორიის დაკარგვა, მე გულისხმობ სომხეთს, სადაც განთავსებულია რუსული სამხედრო ბაზა მათ შორის, და სრული დომინაციის შედეგად აზერბაიჯანის სომხებს, რუსებს მოუწევს დატოვება სომხეთის ტერიტორიის. ამდენად მოკავშირე საფრანგეთის სახით, რომელმაც შეიძლება გარკვეულწილად დააბალანსოს ვითარება. საფრანგეთი არის ბირთვული ქვეყანა, საფრანგეთი არის საკმაოდ მძლავრი ეკონომიკური და სამხედრო თვალსაზრისით ეს ქვეყანა. ამდენად აქ მაკრონის როლი შეიძლება ბევრად უფრო საინტერესო გამოჩნდეს, ვიდრე ჩვენ ვხედავთ და ვიდრე ჩანს ეს ზედაპირზე. ამდენად მოდი ჩვენ დაველოდოთ ამ მოვლენების განვითარებას და მე მინდა კითხომ, რაკი ჩვენ ვეხებით უშუალოდ იმას, რაც ხდება სომხეთში და ველით რაღაცა აი ამ განვითარებას, მოვლენების თურითი დამთავრდება ეს მოლაპარაკება, რომ ჩვენ ხედავთ, რომ პაშინანი დადის საკუთარ მოსახლეობასთან, სტუმრობს იმ სოფლებს, რომელსაც ითხოვს აზერბაიჯანი და ემუდარება თავის მოსახლეობას და აფთხილებს, რომ ჩვენ თუ არ დაუთმობთ აზერბაიჯანს, ეს შეიძლება დამთავრდეს სამხედრო კონფლიქტით, რომელშიც ჩვენ დავმარცხდებით. აი ესეთი სავალო მდგომარეობა. მაგრამ თუ კი აქ ისევ მოხდება რაღაცა კონფლიქტი ამ ორ ქვეყანას შორის, ეს როგორ შეიძლება აისახოს ისევ ჩვენს ლოჯისტიკის შესაძლებლობებზე და სხვათა შორის მთავარი. დღეს ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა დამირეკა, რომელსაც აქ ტერმინალი, ანუ ერთ-ერთი მფლობელია ტერმინალის, რომელიც არის განლაგებული ფოჩში, და მეუბნება, რომ ოქტომბრის შემდეგ ტერმინალები საერთოდ ფოჩში არის დაცარიელებული ოქტომბრის თვიდან. შენი აზრით, რით არის ეს გამოწვეული? ხო, მოკლედ, ესე იგი, რაც შეიძლება თვითონ მოდი დავიწყოთ აი ტერმინალების დაცარიელების საკითხით და შემდეგ გადავიდეთ რეგიონში არსებულ გეოპოლიტიკურ საკითხზე. რაც შეიძლება ტერმინალების დაცარიელებას, ეხლა მე არ დავიწყებ ეხლა საუბარს და არც ხოტბას შევასხავ და არც გავაკრიტიკებ, ჯერჯერობით თავ შევიკავებ რეალურად მართველი კომპანიისგან, რომელიც მართავს პუტის ტერმინალს. ეს ალბათ უფრო სხვა სასაუბრო თემა არის საბოლოო ჯამში, მაგრამ არსებობს იქ გარკვეული პრობლემები, მაგრამ არსებობს ასევე გარკვეული პოზიტივები. ერთი ოპერატორია? ერთი ოპერატორი ამ შემთხვევაში. ჩვენი ოპერატორია? არა, ჩვენი ოპერატორი, ეს არის უცხოური ოპერატორი და შესაბამისად, მოკლედ, ეხლა რა შეეხება ზოგადად აი ფოთის ტერმინალის თემას. მოდი დავანებოთ თავი ამ შემთხვევაში ბიზნეს კომპონენტს, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ მოამის დროს, მაგრამ მოდი შევხედოთ მეორე ნაწილში, ეკონომიკურ ეფექტს შევხედოთ იმისა, თუ რაც ხდება დღეს ფოთის ტერმინალში. ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ, რომ არის გარკვეული რეგრესი, მათ შორის ტვირთების დაბინავების, დასაწყობების კუთხით, და აი მაგალითად ტვირთების შემსწავლელი და ეწოდებული კალორაჟის კოეფიციენტი TU, რასაც ეძახით, ხო? ანუ TU ამ შემთხვევაში საქართველოს პორტებში მცირდება. საუბარი მაქვს ფოთზე, საუბარი მაქვს ყულევზე, საუბარი მაქვს
Batumse. Era asta. Quelgan, anu quella saporto. Sì, devo, che ibaton. E ხარ ira are amis mizezi. Imis mizezi is ki arari ro chven vart tsudebi an chveni operatorebi arian tsudebi. Ara. Es gamoiçia regionshi arsebulma situatsia. No ekha magalitistvis situaze 2009 წელს ყველა დავითანხმეთ და ყველა მივიღეთ ის მოცემულობა რომ მაგალითად ნავთობმა გადაინაცვლა მილებში და ფაქტიურად აი ამითი ეგრეთ წოდებული სველი ტვირთების კოეფიციენტის ნაზილში ჩვენმა ლოჯისტიკურმა ლოკაციებმა ჩემს მიერ დასახელებულ სამ ლოკაციაზე მაქვს საუბარი მიიღო 40%-იანი ტვირთების შემცირება და ფაქტიურად დავრჩით მარტო მშრალი ტვირთების ამარა. Ფაქტიურად ჩვენ მშრალი ტვირთების ნაწილში ვართ გამტარი ორი ისეთი რეგიონის, როგორებიც არიან ცენტრალური აზია, თურქმენეთი, ყაზახეთი, ტაჯიკეთი, უზბეკეთი, ყირგიზეთი და ეს არის ჩინეთი. Და ლოჯისტიკურად აი პროექტი მაგალითად ერთი გზა, ერთი სარტყელის პროექტი, რომელიც ხვათაშორის 2006 წელს ისენირდა, მაშინ 2006 წლის შემდეგ ქონდა გარკვეული პაუზა უშუალოდ ჩვენ ტერიტორიაზე. Tumza dres საქართველოს მთავრობა იზახის რომ ჩინეთთან აღდგება ურთიერთობები და მათ შორის აღდგენა ურთიერთობების გამოიწვევს ერთი სარტყელი ერთი გზის პროექტის გაგრძელებას და ახლა არის დეპრესია. Აი გახსოვს არავით არ დეპრესია, გახსოვს შენ ერთი პერიოდი 2004-2009 წლების ჩათვლით, როდესაც აი შეუერაგებელი თვალითა თბილისის ქუჩებში გადაადგილდებოდა ძალიან ბევრი ჩინეთის ქალაქი. Am პერიოდის შემდეგ, ანუ აი ამ დინამიკამ იყო რადიკალური. Შემდეგ გაქრნენ. გაქრნენ, ხო. Anu, ეს იყო იმის გამოძახილი ამ შემთხვევაში, რომ ორმა ქვეყანამ მაინც და მაინც სავაჭრო ეკონომიკური კუთხით ვერ გაუგო ერთმანეთს. Და ამას ჰქონდა გარკვეული მიზეზები. Მაგრამ დღეს, როგორც მთავრობაში იძახია, მთავრობის კულუარებში, ამაზე გაცხადებულად მთავრობაში არ საუბრობენ, ცხადია. Მთავრობის კულუარებში, როგორც არის საუბარი, ანუ ჩინეთ საქართველოს შორის ურთიერთობა უნდა დაუბრუნდეს იმ ნიშნულს, რომელიც იყო თუნდაც 2012 წელს. Ან მეც გეტყვი სანდრო, მთავრობის კულუარებში იმასაც ამბობენ, რომ კი ბატონო. ჩინეთი აქტიურად სთავაზობს საქართველოს მთავრობას, მაგალითად სასაზღვრო ტერმინალების მოწყობას. აი მივდივარ მადამდე ზუსტად. სთავაზობს პორტების მოწყობას. აი ზუსტად მადამდე მივდივარ. ინვესტიციების ჩადებას და სთავაზობს უპრეცედენტოდ დაბალი განაკვეთით კრედიტს. 4%-იან, რომელსაც ევროპაში ვერ აზიის განვითარების ბანკი არის. Და საქართველოს მთავრობა დუმს და არის სტრატეგიული პაუზა რაში, აი რა, რატომ? აი, მე ცირანე მე რა მგონია, მადლობა ამ კითხვისთვის. Მე მგონია ერთ ძალიან მნიშვნელოვანი მოცემულობა. Რა ხა, შენ გაქვს ურთიერთობა, სავაჭრო ურთიერთობა ჩინეთთან, ეს ნიშნავს იმას, რომ მაშინ შენ ევროპასთან სავაჭრო ურთიერთობების ნაწილს ემშვიდობები, საკმაოდ დიდ ნაწილს და საკმაოდ დიდ ნაწილს. რატო? ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა ჩინეთთან. ასე აღიქმება რეალურად. კი, მაგრამ ევროპა თვითონ ვაჭრობს და დაინტერესებული სტრატეგიულად დაინტერესებულია ჩინეთთან ვაჭრობით. ჩვენ ხო ვიცით რეალურად, რომ ამ შემთხვევაში ჩინეთი ეს არ არის დასავლური სამყაროს ნაწილი და ეს არის იმ სამყაროს ნაწილი, რომელიც ძალიან დიდ ფობიებს უქმნის საბოლოო ჯამში დასავლეთს. და ჩვენთან რა კავშირშია დასავლეთის ფობია? Ჩვენი ერთ-ერთი, ანუ შენ თვითონ თქვი, რომ ჩინეთი არის ერთ-ერთი გამტარი და არის ერთ-ერთი ექსპორტორი მსხვილი, რომელიც თავის ტვირთებს უშვებს მათ შორის ჩვენს ტერიტორიაზე, შუა აზია, ცენტრალური აზია, ისიც არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ჩინეთს უზარმაზარი გავლენა აქვს შუა აზიაზე, ყაზახეთი, უზბეკეთი, იქ საინვესტიციო ცენტრია. ყაზახური და უზბეკური ქალაქები შენდება უბრალოდ ჩინური კაპიტალით. აზიის კაპიტალის ბანკის კაპიტალით შენდება. კარგი ბატონო. უბრალოდ აქ არის იდეოლოგიური თანხვედა. ესე იგი, ამ შემთხვევაში რა შუაშია იდეოლოგია? ან როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ბრუნდება რეალ პოლიტიკი, რომ ჩვენ ვხედავთ დაის უკვე ლიბერალური აი ამ მათ შორის ეკონომიკური დოქტრინების. ყველა ექსპერტი თანხვდება იმაზე, რომ ბიზნეს აქტიობა, ეკონომიკური ზრდა, კაპიტალების ზრდა არის აზიაში და არა ევროპაში. ხო, ევროპაში ვადევნებთ ვალკურს რეცესიას და სხვათაშორის ეს არ არის მოკლე ვადიანი რაღაცა ესეთი რაღაცა პაროქსიზმი, რომელიც ხვა შეიძლება მორჩეს. სერიოზული პრობლემები არის ევროზონაში, სერიოზული პრობლემები არის გერმანიის ეკონომიკაში, სერიოზული პრობლემები ასევე გამოიკვეთა, იკვეთება ყოველ დღე პრაქტიკულად საფრანგეთში, იტალიაზე აღარ ვამბობ არაფერს და ესპანეთში, იქ საკმაოდ ვითარება, ნუ ახლა პრინციპში არც უკვის არავის. მათ შორის ბრიტანეთში
ჩვენ ვხედავთ რომ ამ კონფლიქტმა, რომელიც ვითარდება ახლა უკრაინაში, მოახდინა ის რომ აი გერმანიის მაგალითზე. Germania, რომელიც წარმოუდგენდა ჯერ კიდევ 3-2 წლის წინ, ნუ ერთმნიშვნელოვნად ის იყო ლიდერი ევროკავშირის ყველანაირი პარამეტრით. ყველა პარამეტრებით, ეს იყო ექსპორტ ორიენტირებული ეკონომიკა, ამ თვალსაზრისით ჩინეთსაც უწევდა კონკურენციას, მაღალტექნოლოგიური და ნებისმიერი სხვა, ესე იგი ნომენკლატურა პროდუქტის ამას აწარმოებდა გერმანია, ხო? ეს ეკონომიკური სიძლიერე, რა თქმა უნდა, ემყარებოდა მათ შორის ენერგეტიკულ რესურსებს. მაგრამ აი უგურებენ მაინც მინდა რომ ამ რესურსებს უკვე მოკლებულია, როგორც მინიმუმ ორჯერ არის გაძლიერებული გაზი და ნავთობი. მე აი მაინც მინდა რომ დაუბრუნდე იმ ბაზას. მე მგონი ბატონი რამაზე ჩემუგვი. კი ბატონო. უგურე მაინც იმ ბაზას მინდა დაუბრუნდე ამ შემთხვევაში. უცხოს ხეულებია ეს რეალურად, იმიტომ რომ უგურე ავიღოთ ჩინეთს. და როგორ არის უცხოს ხეული, როდესაც ბრუნვა ევროპასა და ჩინეთს შორის, მე მგონი ტრილიონს გადააჭარბა. ტრილიონს გადააჭარბა, მაგრამ უგურე ამ შემთხვევაში რაზე მაქვს საუბარი? ეს არის იმ ფობიების გამოძახილი ხშირად, რომელსაც ჩვენ თვითონვე უწესებთ ჩვენ თავს და ჩვენ თვითონვე ფიქრობთ ამ შემთხვევაში, რომ აი ჩვენი სტანდარტი, საექსპორტო სტანდარტი, ხო? ჩინეთიც, რუსეთიც, შეერთებული შტატებიც და ევროკავშირიც როგორმე მორიგდებიან ერთმანეთში. აი დაახლოებით სიგავარაკი მახსენდება, აკლემები შუობდნენო და კოზაკი შიგნით შუაში იჭყლიდებოდაო, ხო? აი დაახლოებით აი კოზაკის პოზიციაში ვართ ჩვენ, ხო? რაზგულის ხო, იმიტომ რომ აი როდესაც შენ გაქვს აღებული დოქტრინა, რომ აი მაგალითად მე ჩემი სამწარმოო სიმძლავრეები უნდა დავამსგავსო და მოვიყვანო ევროპის ყაიდაზე. შეგვიძლია დღეს ეს? არ შეგვიძლია. გაცილებით უფრო ფლექსიბლ შესაძლებელი, მოდი ასე ვთქვა, რომ ჩვენი სამწარმოო კონდიციები მოვიყვანოთ ჩინეთის ბაზრის. სასიკეთოდ გაცილებით შესაძლებლობები არსებობს ამ კუთხით, მაგრამ ვერ ვიყენებთ. და მე არ მეც ევროპული სტანდარტი. აი მაგალითად ჩვენი საპორტო ტერმინალები და ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს ექსპორტს და რეექსპორტს და ასე შემდეგ. კი ბატონო. და წარმოადგენს ერთ-ერთ მთავარ ეს მაგისტრალურ რაღაცა სავაჭრო არტერიას მთელი რეგიონისთვის. აი ეს რა მდგომარეობაშია? ეს არის შემდეგ მდგომარეობაში, ჩვენ ვიცით, რომ ბოლო წლებში არის ტვირთების კოლოსალური შემცირება. ამას აქვს საკუთარი გამოწვევი მიზეზები, ხო? იგივე თუნდაც აი რკინიგზის წაგება მოგებაზე როცა ვსაუბრობთ, ხო? ეხლა რკინიგზის წაგება მოგება ეს ჰაერიდან ხო არ მოდის? რკინიგზის წაგების კოეფიციენტ ბოლო წელი დაწერა სხვათაშორის მოგება და მადლობა ღმერთს სამჯერ დავაგაგუნებ თვალე არეც ეს. წინა წლები რა დინამიკაც ჰქონდა საქართველოს რკინიგზას, ეს ზუსტად ამის გამოძახილი იყო. ორი ძირითადი ფაქტორია: 60%-იანი დატვირთვა მოდის ტვირთების შემცირებაზე, 40%-იანი დატვირთვა მოდის ტარიფების მოუქნელობაზე. ჩვენ საბაჟო საზღვარზე ვახვედრებთ რეალურად და მე კიდევ ერთხელ მაინტერესებს, ახლა აი ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის და მათ შორის აი ძალიან საინტერესო პოლემიკაც იყო მე და შენ შორის. აი უყურე, ვინ უწესებს თუ არა ჩვენივე თავი, ჩვენ თავს შეზღუდვებს. ჩვენს ვერ ამბობთ. ხო, მენტალურ შეზღუდვებს. და ვის უგორებთ ამით კონს? ევროპას? კი ბატონო. ჩინეთს? აი გარი რეალურად არსი მივესალმები ბატონო რამას. ხო, აი მეც ესე იგი მეუფლება სიხარულ, მე გო ნერვიულობა დავიწყე, გილოცავთ ესე იგი აი ამ ტყვეობიდან, რასაც ჩვენი ესე იგი საწობი ხქვია. როგორც იქნა ბატონი? პროპოშნიკი. ბატონო რამას, ესე იგი აქ ჩვენ პრინციპში გამიხედავთ ყველაფერი, აი ეს დარჩენილი დრო არის თქვენი და ამიტომაც გეკითხებით. აი მაგალითად. მაგალითად, თქვენ ადევნებდით თვალყურს იმას თუ რა ხდება უკრაინაში და აღარ გავიმეორებ, იმიტომ რომ 15 წუთი დამჭირდა ამისთვის. თქვენი აზრით, რა სცენარით შეიძლება გავითარდეს მოვლენები, აი უახლოეს პერიოდში, რამდენიმე თვის განმავლობაში? რა გენიშნათ უკრაინასთან მიმართებაში? არის თუ არ პერსპექტივა სამშვიდობო რაღაც შეთანხმებით იქნება ეს დროებითი თუ საბოლოო ზავი? რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ერთიჭია შემიჩნდა ბოლო ხანებში, აი ბოლო მოვლენებთან. მოგეხსენებათ, მეც მიყვარს შეთქმულების თეორია. რა თქმა უნდა, ყველას ჩვენ გვიყვარს შეთქმულების თეორია. არა, თან პოლიტიკა შეთქმულება. რა თქმა უნდა. შეთქმულების ინსტიტუტია და ხო თეორია. რა თქმა უნდა. მაგრამ კაცო, გამიჩნდა ისეთი განცდა, აი ბავშვს რო ასანთი აქვს და მოუკიდა რაღაცას, ხო?
Da, șezculobis teoria, da, am hățat, arica, am ugide, am ceana picri. Am dat seara pe ceana picri, babșurul jeste. Ai asta ti babșurul, tam aș fi zganțat, gamișta, on handris gamumțovi, da, bednieri, ara, tragiculi, tam aș. Îmi dăm o logică, logică, znelat igeba. E cam nahetro, NATO, sertert, ma, magalma, magalcinosan, ma, gamuat sadaro, NATO zadaris, rusetan, omistuiso. Andrus, NATO, sva general, ma, Tkvaro, ierarhis mitodeba dasavlet uge agarcheulia Ukrainistviso. Es ori ganzkhadeba ertmanetan logikur tsinaamdegobashi ro arian. Rogo sabzolodas rogor khar mzat tu ierarhi ar gak misatodebeli, rotsa khedav ro rusati resurseps samkhadro resurseps uke zrdis, anu mas uke tsarmoebiva datsebulia. Am drus și că Europa are acceptări de Macroni, are ca șevi. Tam rogur, perioada tcaro, aba, jarim zati coso, mere, vinicoba, nu, erti tu. Tam bundova, nu, da, tam era tam im de. Ram ho, ram o de nime versie, tcaro, tam jart, am zadep. Nu, ragit, frate, că e logica de șil, raime logica de șil. Nu, pacte are el tirom, i care, ragit, geografiul e principit lagdeba, anu ganț obebi, rusetan mimartebaș. Anu magalitat, scandinavis cuecanebi, da baltis pireti, are zalzet, se agresul at ganț obili, rusetis mimart. Codul de guvern, cu estonetis, premier-ministris, ganzhadze, bimastan, da, kao širet, rodatkvan, da, rusetina, da, marchtes, Ucraina, și, vina, i-a dat, s-a șemt, hoi, șesti, kneba, Europis, marchi, și, un, da, vehval, da, i-a dat, Ucraina, simistui, s-rom, da, marchon, rusetip, zgavs, ganzhadze, basaketep, schoela, Norvegie, li, švedi, da, se, da, ne, da, se, șemdek. Mete, naklebat, neutralul, ganzhobile, bidara, militaristula, tare, ganzhobile, bi, svatașoris, italiele, bi. Sfatașoris, ai Slovakia, Slovenia, nu ai Samos sau Centralul Europei, Zogeti, Kvekana, dar are Cehet, Magalitat. Da, realul a tras Hedov, Chuen, realul a tras Hedov, ima sa Shoigu, Streman de Ligant Hadeba, Shoigu, Gamuat Hadeba, Rotlis Bolum, de Rusetis, Rusetis, Sherve, Buzaleb, Sheikhun, Kide, Damate, Vitori, Armia, Ragaz, Ragaz, Vichamutvala, Kide, Brigade, Vidas, Shemdek, Moklet, Rusetis, Jari Shemadgen Lubis, Moculuba, Tlis Bolom de Dahloibi, Dahloibi, Chiadgen, Srande, Ormilionam de Ormilion, Gada, Jarbeps, S. Rogurs, expert, Biambu, Benes, Amgegmis, Amgegmis, Sanahmat, S. expert, Bisazri, Sakmaris, Samhedro, Zalas, Amistotrom, Natos Gautios, Sinam de Goba. Este efectul, da, armatebul. Nu, Amazon Bobs, Ocean Hoshi, Ragaz Garkoeuli, Exa Experto, Ragaz Jupe Bihom, Magram, Akaris, Ak, Rodesat, Ambuben, Europele Birom, Ruseti, Amagresia, Zganag, Zorda, Ukraine, Izdab, Hrobi, Ocean Hoshi, Četur, Tulis, Armosadrini, Raskuje, Ukraine, Izdab, Hroba, nu, Ocean Hoshi, Tliana, Dab, Hroba, Rishe, Uzlebeli, Amazon, Zambeuri, Rusi, Experti, Ambobs. Rom, is resursi dres. Ai ca lucrurile sa avzev ca si rep, raga sa hutit uizgan lo boșa. Kiev is are bari șeuzlebeli. Harkovi hoheda, steloba sarkonia, ho? Magram, amis da mi uheda, agmo sa uletis pronze, ukraine lebi su izes gomari, bari zalian zime. Șesabamisat, ukrainis ciamoșla prontis, nici n-a sima, se rom, practic, o tai margina sa na piros, nu se tica controle. Stai sa ari de nepris, Dnepropetrovski, Esari Harkovis, Esari, da, Akviari, Ahlos, Odessa. Poate așa, Macron, Axena, Odessa, ce ne-am azi visau. S-a prangit Sagar cu tradiția și am zonis ocupația, am acelor intervenții zdroschi, bătonul. Am denat,
როგორც ჩანს, მთავარი წუხილი ევროპელების არის ის, რომ ისინი ხედავენ, რომ ამერიკა ნელ-ნელა ტოვებს ევროპას. Რომ ამერიკამ პრინციპში თავისი სტრატეგიული ინტერესები ნელ-ნელა ხელს იბას. ხელს იბას, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ სკანდი ისევ და ისევ უბრუნდება ჩრდილოეთ ევროპის, ეს არის განსაკუთრებული ზონა გავლენის ამერიკელების და აქ ინგლისიც ცდილობს თავისი გავლენების დამყარების, მაგრამ ფინეთის და შვედეთის გაწევრიანება ნატოში და იქ სამხედრო ბაზების განთავსება, ეს არის მართლაც ეგეთი ძალიან პრაქტიკული, ძალიან რაციონალური ინტერესი, რომელიც ვლიდება აი ამ კონტრიბუციაში. ახორცილებენ ამერიკის შეერთებული შტატები. ბატონ ამას სომხეთი. ეს არის ტრაგედია. Მე ხა წავიკითხე, ციტირება მოვახთინე პაშინიანის სიტყვებისა, როდესაც იგი სტუმრობდა 19 მარტს ერთ-ერთ დასახლებულ პუნქტში, რომლის დათმობაც უწევს მოსახლეობას ელაპარაკებოდა და უხსნიდა, რომ ეს ტერიტორია უნდა გადავცეთ, ვინაიდან სხვა შემთხვევაში აზერბაიჯანი განახორციელებს აგრესიას და ამ ტერიტორიებს დაიპყრობს. Ეს არის საკმაოდ მძიმე ვითარება. ხა წარმოვიდგინეთ, საკუთარი ქვეყნის პრეზიდენტი გეუბნება, რომ უნდა დატოვო ეს შენი სახლი იმის გამო, რომ სხვა ქვეყანა ითხოვს ამ ტერიტორიის დაბრუნებას. საუბარი არის როგორც ექსკლავურ ტერიტორიაზე, რომელიც სომხეთის შიგნით, ეს არის დაახლოებით 4 სოფელი, დაახლოებით კი 4 სოფელია და ასევე 4 სოფელი, რომელიც არის განლაგებული საზღვარზე. გარდა ამისა, აზერბაიჯანი რა თქმა უნდა მოითხოვს ზანგეზურის დერეფანს. ხო, ეს რას ნიშნავს თემა? კი ბატონო, რას ნიშნავს ეს ჩვენთვის და რა საფრთხეებს ხედავთ? Там გავიხსენოთ, რომ სომხეთმა გაიელვა ბოლო ხანებში ევროპულ დოკუმენტებში. კი ბატონო, ევროსაბჭო. ხო. კი ბატონო, ნატოც კი რაღაც განცხადებს. Да მაგანაც დამაფიქრა, რომ ბავშვის, იმიტომ რომ რა გამახსენდა ხა ისიც, რომ მომიყვნენ, მე თვითონ მე არ ყოფილვარ. ლაღიძის წლების საბჭოთა პერიოდია რა, ლაღიძის წლები არსებობს და ნუ იქ ტურისტები შედიან და გერმანელები შევიდნენ გუნდად და ვიღაც პახმელიაზე ძილა დგას კარებსა. მთელი ხმით გერმანელებო თქნა, მიაყოლა. რატომ დამარცხდით ამ ოხრ? აგინა გერმანელები, რატომ დამარცხდით რუსებთან? რატო გამახსენდა? ხო, აი რატო გამახსენდა სომხეთთან მიმართებაში. ის რომ რუსეთი მიუღებელი არის ბევრი ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა. ამაზე, ნუ კი, არ დავობთ. მაგრამ გამარჯვება, გამარჯვებისთვის გაკეთდა ნაბიჯები. ის ნაბიჯები, რაც გამარჯვებას მოიტანდა. აი ეს არის საეჭო. ხა იქ დაუშვათ გეთანხმებით, რომ მნიშვნელოვანი რამე მოხდა მათი ნატოში გაწევრიანებით, მაგრამ ეგ ხო არ არის გამარჯვების გარდა მომტანი ნაბიჯი? საკითხი დგება, ნატო დაგისავს თუ არა, ეს ერთი. და მეორე, ხვალს ეგ ნატო იარსებებს? და მაგიტომა ნატო რო აშღარუნებს, რომ ჩვენ მზად ვართ და მე, იმიტომ რომ ნატო მის ეტაპიც გამოიარა, როცა მთელი და იგივე მაკრონი იძახთან ნატო იდიოტების მრავალა. ნატოს ტვინი არის მკვტარიო, ამბობდა მაკრონი ჯერ კიდე 4-5 წლის წინ. და მართლაც რო გადახედო, ნუ 36 ქვეყნი და მე მგონი მხოლოდ 5 და 6 ასრულებს იმ კატეგორიულ რეკომენდაციას, რომელიც ითვალისწინებს ნატოს ხულაბის შევსებას თავისი ეროვნული ბიუჯეტის 2%-იანი მოცულობით, მაგას ასრულებს მხოლოდ 5-6 ქვეყანა და ისიც ნუ გამოიჩნობთ ადვილად, ეს არის ბაზა. ისე რომ რუსეთის ამ სიგიჟემ ნატოს ფუნქცია შეძინა. კი ბატონო, თუმცა მე არ ვეთანხმები იმას, რომ ფინეთის და შვედეთი დე ფაქტო ისეთ ნატოს ქვეყნები იყვნენ. კი, რა თქმა უნდა,
ამდენად ის რომ ფინეთი და შვედეთი და ნატო გააძლიერა, ამას ფლათ არ ვეთანხმები, რუსეთმა მშვენივრად იცოდა რაზეც მიდიოდა. სხვა საკითხია რომ ის პირველი სცენარი რომლის მიხედვითაც ისინი ამიტომაც დაარქვეს სპეციალური ოპერაცია. და რუსეთმა არ შეიმჩნია ამაზე. არ შეიმჩნია, მისთვის პრინციპული არის უკრაინის ამ ტერიტორიის გაკონტროლება, ბუფერული ზონის შექმნა. პუტინმა განაცხადა რომ სანიტარულ ზონაზეც ფიქრობს, მათ შორის რა ბელგოროდში და კურსკის. Ეს არის ძალიან სახიფათო და სხვათა შორის ის ბარბაროსული დაბომბები, რაც რუსეთმა განახორციელა რამდენიმე დღის წინ და სხვათა შორის კიევზეც არის გარკვეული მესიჯები, შეტყობინებები. ჩვენ ამ გადაცემაში მათ შორის მაკრონის როლზეც ვისაუბრეთ. არის ძალიან საინტერესო, რომ მაკრონი ძალიან აქტიობს, მისი აქტიურობა უკრაინის და სომხეთის მიმართულებით და აქვე გეტყვიდა რატომ ამას, რომ აქ გარკვეულ მე ყოველ შემთხვევაში მენიშნა ის, რომ მაკრონი გარკვეულ თამაშს ცდილობს პუტინთან ერთად. ამით გევშინობებით ძვირფასობს ვენერებო, გადავაცილეთ დრო, სამწუხაროდ აესებ ჩვენ სუმართლეთაც სულ რაღაც 15 წუთი მოგვიწია ეს საუბარი ამ თემებზე. ურმესი მადლობა ყურადღებისთვის, გევშინობებით, პარასკევამდე კარგად ბრძანდებით, იყავით ჯანმრთელად. ნახვამდის მადლობა.